მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. თქვენი ცხოვრების ახალი ფურცელი. მოხდება ის, რაზედაც ოცნებობთ, ახლა ნახოთ. თქვენი ცხოვრების ახალი ფურცელი. მოხდება ის, რაზედაც ოცნებობთ. თქვენთვის იშლება ოშოძენ ტარო. თქვენთვის იშლება ოშოძენ ტარო და ვსაუბრობ ასე თემაზე. თქვენი ცხოვრების ახალი ფურცელი. ან ახალი ფურცელი თქვენს ცხოვრებაში. მოხდება ის, რაზედაც ოცნებობთ. ნახოთ. მოდით სქემის მიხედვით გავშალოთ. და რამდენიმე შეკითხვა დავსვათ. ამ სქემაზე იყოს რამდენიმე შეკითხვა. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ ახლა ტარო? მეორე შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ამ თქვენს ჩანაფიქრთან მიმართებაში? ხედავთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში. თქვენი ენერგეტიკა, თქვენი მისწრაფება, თქვენი სურვილი, რამდენად თქვენთვის არის ეს თქვენი ჩანაფიქრი, ხო? რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? მოდით, აი, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? ეს ჩანაფიქრი. და ესე იგი ბედნიერი მომავალი. მოდით აი ასე, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ მომავალს ტარო. ბედნიერი მომავალი. მომავალი და კიდევ ერთი შეკითხვა. მეხუთე. სამყაროს თანადგომა იყოს ერთი შეკითხვა. სამყაროს თანადგომას როგორ ხედავს? თანადგომა. და მეექვსე შეკითხვა იყოს ტაროს რჩევა თქვენთვის. ტაროს რჩევა თქვენთვის. თქვენთვის ესე. ესე იგი, ეს არგანები განლაგდება აი ასეთნაირად: პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსეც აქ იყოს. მიყურეთ, მისმინეთ, შემოკარგებო, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია და გაგიკვირდეთ კიდევაც, რომ აი იფიქრებთ, რომ როგორ სულ ჩემზე ილაპარაკე, როგორ სულ ჩემზე დაემთხვა ეს ინფორმაცია. ასეთი შემთხვევა არაერთი ყოფილა. ესე იგი, პირველი, თქვენი აი მე რა დაწერე. თქვენ როგორ ხედავთ, ხო? პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ? ტარო, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? პირველი შეკითხვა ესეთი, ერთი. მეორე, როგორ ხედავთ თქვენ ტარო აი ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? მეორე. მარცხენა ხელით ვიღებ ხოლმე არკანებს, იმიტომ რომ მარცხენა ხელი არის კავშირში ტვინის მარჯვენა ნახევარ სფეროსთან. მარჯვენა ნახევარ სფერო არის პასუხისმგებელი ქვეცნობიერზე. ქვეცნობიერის ინფორმაცია უფრო იკითხება მარჯვენა ნახევარ სფეროდან. მეორე, მესამე, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? მეოთხე, ბედნიერი მომავალი, როგორ ხედავს აბა ტარო თქვენს ბედნიერ მომავალს? მეხუთე, სამყაროს თანადგომა თქვენთვის, როგორ ხედავს ტარო? და მეექვსე, ტაროს რჩევა თქვენთვის. აი ეს, დავიწყოთ. პირველი შეკითხვა, თქვენ როგორ ხედავთ ტარო? აი ეხლა ამ პერიოდში როგორ ხედავთ თქვენ? თქვენი ქაოსური აზრები ჩანს.
და სხვათა შორის ნეგატიური აზრები, რომელსაც ებრძვით. გაწუხებთ ეს ფიქრები, გაწუხებთ ეს აზრები. აი რომ მოგეძალებათ ხოლმე აი ეს ფიქრები და პირდაპირ აი მოსვენებას გაგარგვინებთ. სხვათა შორის თქვენ ამას ამჩნევთ და აკონტროლებთ კიდევაც თქვენი ემოციები. ემოციები წამოიწია წინა პლანზე. ამ ემოციებთან არის დაკავშირებული სწორედ აი ეს უარყოფითი ფიქრები. თუ დააკვირდებით თან, ყოველთვის წამოიშლება ხოლმე ისეთი უარყოფითი ნეგატიური ფიქრები, რაც ყოფილა წარსულში. კარგი იშვიათად გვახსენდება, უფრო მეტად ცუდი. ცუდი ამოტივტივდება ხოლმე რაღაც აი ესე ჩვენს გონებაში და აი ეს გვაწუხებს, ეს გვჭამს. და სხვათაშორის თქვენ აცნობიერებთ, კიდევ მინდა გაგიმეოროთ და ებრძვით აი ამ თქვენს მდგომარეობას. ეხლა მე მაინტერესებს, როგორ ზეგავლენას ახდენს ეს ფიქრები თქვენზე. თქვენზე ნახოთ აბა. თქვენზე. იცით, ერთ გვარი გამოფხიზლება არის თქვენი. ნახეთ, ეს ერთ გვარი გამომაფხიზლებელია აი ეს ფიქრები. და თან რომ აცნობიერებთ კიდევაც, რომ გაწუხებთ აი ეს ფიქრები, ეს უაზრო ფიქრები, იმიტომ რომ იმასაც გრძნობთ, რომ ეს მოხდა უკვე. რა აზრი აქვს ამის გააზრებას, ამაზე ფიქრს, ხო? არაფრის მომტანი არ არის ეს. გარდა იმისა, რომ გეტკინათ გული, გატირათ, შეიძლება დეპრესიაც გამოიწვია, ხო? არაფრის მომტანი არ არის. აღარ გინდათ თქვენ ეს ფიქრები, აღარ გაწყობთ თქვენ ეს ფიქრები, აღარ გაწყობთ თქვენ ის ძველი წარსული. იმიტომ რომ ის იყო ცუდი წარსული, ხო? დამთრგუნველი წარსული იყო. ცუდი ფიქრებია დაკავშირებული ამ წარსულთან. ამიტომ თქვენს ხელთ არის მომავალი. წარსულმა თუ აი ესე დაჯანჯღარათ, მომავალი ხო თქვენს ხელთაა. ამიტომ აი ესე ჩათვალეთ, რომ აი როგორც მეპურემ რომ დაგიდოთ ესე ცომი, მოზელილი, გამზადებული უკვე ცომი, ხო? დაგიდოთ აი ესე წინ. ხო, უკვე თქვენზეა, რომ ეს უნდა გამოაცხოთ. მაგრამ არიცით როგორ გამოაცხოთ, ხო? ამას ცოდნა უნდა. ცოდნა უნდა, ცოდნა პრაქტიკაში მოდის. თქვენ პრაქტიკა გაქვთ უკვე წარსულიდან, შეცდომებზე, ხო? განსაცდელებზე. აი პრაქტიკის, იმ განსაცდელების გამოყენებით, იმ სამყაროს მიერი გაკვეთილების გამოყენებით თქვენ მოზილავთ, გამოძერწავთ კარგად ამ ცომს და გამოაცხობთ პურს. მე ამას რატო გეუნებით? მომავალი არის თქვენს ხელში. თქვენ ხართ მომავლის რეჟისორი, სცენარისტი და ოპერატორიც. თქვენი გამოფხიზლება ჩანს, თქვენი გაღვიძება ჩანს. ეს არის თავიდან დაბადება. ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ჩანხართ უფრო ბევრად გაძლიერებული, ბევრად გაღონიერებული და ბევრად უფრო დაბრძენებული. აი ეს მოგიტანათ თქვენ, ამას მოგიტანთ უფრო სწორად, აი ეს ფიქრები, ეს უარყოფითი ფიქრები, რისთვისაც მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. რომ არა აი ეს განსაცდელები, რომ არა ეს ჩვენი წარსულის ტკივილები, ჩვენ ასე არ გავიზრდებოდით, ბატონო ჩემო. დიახაც, მეორე, როგორ ხედავთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? აი თქვენ რაღაცას გეკმათ, ხო? რაღაცა გინდათ სულით, გულით, რომ აი ასე იყოს ნეტა. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში. ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში ეს ჩანაფიქრი გამომდინარეობს წარსულიდან, რაც თქვენ წარსულში არ ქონდათ, გინდათ ეხლა რომ მომავალში ქონდეთ. ბუნებრივია. ნახოთ აბა. ეს თქვენი წარსულის, უფრო სწორად, ეს თქვენი მომავლის რაღაც ოცნება თუ სურვილი, როგორ ხედავს აბა? აი ნახეთ თქვენი მდგომარეობა. თქვენი მდგომარეობა, რომელიც უკვე თითქოს მინიშნებებსაც ხედავთ და ნიშნებსაც ხედავთ, თითქოს ტანით გრძნობთ, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს, რადიკალურად უნდა შეიცვალოს თქვენ ცხოვრებაში. საით, რა თქმა უნდა, ბედნიერებისკენ, იმიტომ რომ თქვენ ამას იმსახურებთ. ნახეთ, როგორი სიმშვიდე აქვს ამ ადამიანს სახეზე. დადგება დრო, რომ თქვენ ასეთი სიმშვიდე გექნებათ გამომეტყველებაზე, დაგიმშვიდდებათ გონება, დაგიმშვიდდებათ ნერვები, დაგიმშვიდდებათ გრძნობები, იმიტომ რომ დაგიმშვიდდებათ ცხოვრება. და ამას მოიტანს თქვენი სიმწიფე, ცხოვრებისეული სიმწიფე და ამავე დროს სიბრძნე.
მეორე, ეხლა მესამე ვნახოთ აბა რა ხდება. მესამე, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? ნახოთ. ეს ძალიან საინტერესოა. რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? ბედნიერებას. საერთოდ ტაროში ვარსკვლავები ასოცირდება ბედნიერებასთან. სამყაროსთან დაახლოებული. სამყაროს თქვენთან დაახლოებული, იმიტომ რომ ის გრძნობს თქვენ სიახლოვეს და სამყაროც არაკოვნებს. სამყარო აფასებს, როცა ადამიანს ახსოვს ზეციური ძალები, ჩვენი მფარველი ანგელოზები, ღვთიური ძალები, ჩვენი მკურნალი ძალები, ხო, რომლებიც ზევიდან ზრუნავენ ჩვენზე. არაყოვნებს და გეხმარებათ სამყარო თქვენ. და ეს იყო მერამდენე მესამე, ხო, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? ნახოთ. რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? ჯერ იმას მოგიტანთ, რომ ცნობიერება უფრო გაგივითარდებათ და უფრო ფართო არეალის გახდება, გესმით? რაც უფრო მეტი იცის ადამიანმა, უფრო შორს შეუძლია მას გაფრენა. უფრო შორს, მეტი შორს ხედვის უნარი აქვს. თქვენ გექნებათ აი ეს უნარები, ნელ-ნელა, ნელ-ნელა შეიძენთ ამ უნარებს, ამ თქვენი გამოცდილებების საფუძველზე. ცნობიერების ამაღლება, რომელიც ჩანს. და ვნახოთ. ესე იგი, აი ეს რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? ეს ჩანაფიქრი მოგიტანთ ამას, ცნობიერების ამაღლებას და ბედნიერებას. ყველაფერი ცუდი დარჩება წარსულში და ცხრიანი ციფრი ამოვიდა, ღვთიური ციფრი, რომელიც აი იმ დაღლილობას, იმ გამოფიტულობას, რაც თქვენ დღეს გაქვთ, ხომ? აი ეს ემოციური გამოფიტულობა. ეს ემოციური გამოფიტულობა, რასაც თქვენ დღეს გრძნობთ, ხო? ეს ყველაფერი გაივლის. და შვებით ამოისუნთქავთ. მეხუთე, სამყაროს თანადგომა ვნახოთ. სამყაროს თანადგომა, ხალხო, ნახეთ რამხელა. რამხელა საზეიმო და რაღაც ისეთი მომავალი მოდის თქვენკენ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, თქვენი ცხოვრების ახალი ფურცელი. აი ეს ახალი ფურცელი სწორედ აი ეს არის. ახალი ფურცელი, რომელიც გადაიშლება თქვენი მომავალთან ერთად და თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება, დიდი სიხარული. მაგრამ ეხლა გაითვალისწინეთ წყალქვეშა დინებებიც. წყალქვეშა დინებებიც. აქ მეგონი ხედავთ თქვენ, რომ მოზეიმი ადამიანი აზის მტაცებელ ცხოველს, ხო ესეა? მტაცებელი ცხოველი, კი ბატონო, როგორ არა, ჩანს აქ ამ შემთხვევაში, რომ მოთვინიერებულია. მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რა დროს, რა დაარტყავს თავში ამ ცხოველს და რამდენად როდის მოგიტრიალდებათ უკან. ამიტომ სიფთხილეს თავი არასკივა, ხო? სიფრთხილე დაიცავით და ყოველთვის გახსოვდეთ, რომ როცა აი ესეთი ბედნიერება მოვარდება ცხოვრებაში, ხო? თუნდაც ოცნებობდეთ და თუნდაც ფიქრობდეთ, რომ აი მე ამას ვიმსახურებდი და იმიტომ მოვიდა. მასი არ არის. იმსახურებთ, კი ბატონო, მოვიდა ბედნიერება, მაგრამ ამას შენარჩუნება სჭირდება, ამას მოფერება სჭირდება, ამას მადლიერება სჭირდება, რომ სამყაროს მადლიერება უთხრათ და გაუგზავნოთ სამყაროს მადლიერება, გესმით? კი არ უნდა აგივარდეთ თავში და კი არ უნდა ჩათვალოთ ისე, რომ აი არა, მე მეკუთვნოდა ეს, მე ვიმსახურებ ამას, ეს არ არის. ვინაიდან სამყარომ გამოგიგზავნათ ეს, ესე იგი კიდევ გწდით. კიდევ არის რაღაც ერთი განსაცდელი. განსაცდელი კი არა, უფრო სწორედ გამოცდა. გამოცდა, რომ ესე იგი თქვენ წარსული არ გწყალობდათ და მომავალი კი მშვენიერია, შვენიერზე მშვენიერი და მეტიც კიდევ, ხო? ამიტომ სამყარო თქვენ კიდევ გცდით და გაკვეთილს გიტარებთ. აბა ვნახოთ ერთი ამ ადამიანს, რომელსაც არ წყალობდა წარსულში და მოდი რა გავახარებ. გავახარებ და გამოგიგზავნათ სიხარული, გამოგიგზავნით უფრო სწორად. და ის გაგვერდებათ თქვენ, როგორ მიიღებთ ამ სიხარულს. თუ თავში აგივარდებათ, თუ ამ პარტავნებას შეგეყრებათ და თუ წონასწორობას დაკარგავთ, ასე ვთქვათ, სიხარულში თავს დაკარგავთ, მაშინ კარგად არ წავა საქმე. ამიტომ ამის პარალელურად, ეხლა თქვენ ვინც მისმენთ მე, ამის პარალელურად
როცაც, საერთოდ ეს დაიმახსოვრეთ, როცა დიდი სიხარული მოვა, ან წარმატება მოვა, ან თუნდაც ლატარიაში დიდი თანხა მოიგეთ, ეს სულაც არ არის ისეთი სასიხარულო თქვენ რო გონიათ. პირიქით, მიღმა, მის მიღმა არის ჩასაფრებული ეშმაკი, ასე ვთქვათ, ნეგატიური ძალები, რომლებიც ნებისმიერ დროს შეეცდებიან თქვენს გაფუჭებას. ამიტომ არც ისე სასიხარულო არ არის, ეს დიდი გამოცდაა ადამიანისთვის, დიდზე დიდი გამოცდა. იმიტომ მიკვირს მე ცნობილი ჩვენი ყველა ვიცით ახლა ოლიგარქს რო ვეძახით, იმიტომ მიკვირს ამ ადამიანის, რომ იცით, ის არ ჩავარდა ხიბლში, ხო, ძალიან მდიდარია, ხო, ძალიან ძალიან, მაგრამ მან შეინარჩუნა ეს უბრალოება. როგორ შეძლო ეს ნეტა? ძალიან მიკვირს. ან მართლა ძალიან კარგი მასწავლებლები ყავს, სულიერი მასწავლებლები, რომლებიც არიგებენ და მოკლედ რა, რაღაცა ცოდნა აქ ამ პიროვნებას ნაღდათ აშკარად. იმიტომ რომ იშვიათი შემთხვევაა, რომ აი დიდ სიმდიდრეს კაცი არ გაიფუჭებინოს. ძალიან იშვიათია. მე მიკვირს. შეიძლება იმდენად დიდ ბუნებოვანია, არ ვიცი. შეიძლება იმდენად დიდ ბუნებოვანია, რომ ეს არ მიაჩნია. Ну, მოხდა ცხოვრებაში რაღაცა გაჭრა საქმე და მოდის შემოსავალი, მოდის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ პიროვნებაზე ცუდად არ მოქმედებს. უბრალოება შეინარჩუნა. აი, რა ვიცი. მე ჩემი აზრი ესეთია, ეს პირადად მე ასე ვფიქრობ. თუ არ მეთანხმებით, მაპატიეთ მაშინ მე ეს ჩემი აზრი გამოვთქვი. შემდეგ მეხუთე სამყაროს თანადგომა. სამყაროს თანადგომა ვთქვით? ხო, სამყაროს თანადგომა მეხუთე. და ვნახოთ მეექვსე. მეექვსე ტაროს რჩევა თქვენთვის. აი, ტაროს რჩევა თქვენთვის როგორია, ნახეთ. ტაროს რჩევა თქვენთვის. იჩქარეთ ნელა. ნუჩქაროთ. ყველაფერი მოვა თავის დროზე. ყველაფერი მოვა თავის დროზე. და ვნახოთ რჩევა. უი, ერთი არკანის ამო საკითხვა დამავიწყდა და წავიკითხავ იმასაც. ტაროს რჩევა თქვენთვის. რას გირჩევთ ტარო? ვნახოთ. ცხოვრება უნდა აქციოთ. როგორც აი რაღაცა შემოქმედება, იცით, რაღაცას რომ მოკიდებს ადამიანი ხელს და იმას ძერწავს. ან ხატავს. თქვენი ცხოვრება უნდა აქციოთ, თქვენს რაღაც ნამუშევარი უნდა იყოს თქვენი, გესმით, თქვენი შექმნილი, თქვენი გონებით, თქვენი შეგრძნებებით. ცხოვრება ასეთნაირად უნდა გამოძერწოთ. და სწორედ ამას ითხოვს და ამას გირჩევთ ტარო. უნდა ჩართოთ თქვენი გონება და შემოქმედებით უნარიანობა. რამდენადაც ჩვენ ვართ ჩვენი მომავლის სცენარისტები, რეჟისორები და ოპერატორებიც. ეხლა ეს კარტი დამრჩა მე მეოთხე, ბედნიერი მომავალი. ბედნიერი მომავალი, ამას შეხედეთ. ბედნიერი მომავალი, შემოკარგო ბედნიერზე ბედნიერი მომავალი ჩანს, განსაკუთრებით პირადი საკითხები და აქაც გაფრთხილების სახით, გაფრთხილებთ ტაროს ეს არკანი, რომ ორი განსხვავებული ენერგიები, ხო? ცეცხლი და წყალის დაპირისპირება. მოკლედ ნეიტრალური სიტუაცია უნდა შეინარჩუნოთ, რომ არც იქით გადაიხაროთ და არც აქეთ. ამას დიდი სიბრძნე შირდება. მე ვფიქრობ, რომ თქვენ გაქვთ ეს სიბრძნე. მე ვფიქრობ, იმიტომ რომ წარსულიდან გამომდინარე თქვენ ისეთი გამოცდილება გაქვთ, რომ მე მგონი გაქვთ თქვენ ეს სიბრძნე, რომ შეინარჩუნოთ გაწონასწორებულობა. თუნდაც აი ამ წარმატებასთან დაკავშირებით თქვენ ეს დაგჭირდებათ. გაწონასწორებულობა, რომ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება, რაც მოვარდება თქვენ ცხოვრებაში, როგორც ფინანსურად, ასევე პირად საკითხებში. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, თქვენი ცხოვრების ახალი ფურცელი. ახალი ფურცელი თქვენ ცხოვრებაში მოდით, ასე ჯობია. მოხდება ის, რაზეც ოცნებობთ. მოხდება ის, რაზეც ოცნებობთ. დანარჩენი უკვე თქვენ იცით, მე უკვე დარიგების სახით გითხარით და ტაროს რჩევაც მოგახსენეთ. გაწონასწორებულად მიიღეთ ეს ბედნიერება. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ და რომ მისმინეთ. ეს იყო ტაროს გაშლა, ოშოძენ ტარო გაიშალა თქვენთვის. და ჩვენ ვისაუბრეთ
იმ ახალ ფურცელზე, რომელიც გადაიშრება თქვენს მომავალთან ერთად, თქვენი ცხოვრების ახალი ფურცელი თქვენს ცხოვრებაში, რომელიც ძალიან მალე იქნება ნათელი თქვენთვის, მოხდება ის, რაზეც ოცნებობთ, ინფორმაციით მოხდება, დღევანდელი ინფორმაციით. თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო, ჩვენი ბრძენი ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება მშვენიერი ინფორმაციის სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიკავშირდეთ WhatsApp-დან, Viber-დან, Messenger-ში, Skype-ში. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. ეს ინფორმაცია წერია ყველა ვიდეოს ქვემოთ. გადახედეთ და დამირეკეთ, დამიმეჯიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. თქვენს თვალწინ. ეს არის, იცით რა, ეს არ არის მარტო საჯარო გაშლა, ეს არის ფსიქოლოგიური სეანსი, მოდით ასე დავარქვათ. ვისაც ჩემთან ქონია შეხება და ვისანაც მისაუბრია, მან ძალიან კარგად იცის, რომ ჩვენი აი ეს შეხვედრა არ შემოიფარგლება მარტო ტაროს გაშლით, რომ ეს არის ფსიქოლოგიური სეანსი და ადამიანები მემშვიდობებიან, იცით როგორ, დროებით, რა თქმა უნდა, მემშვიდობებიან, ძალიან ისე თითქოს რაღაცა ლოდი მოეხსნათ ბეჭებიდან, ტვირთი, საფიქრალი ნამდვილად მასია. ხო, ნუ ეს კიდე რაღაცა მინდოდა დამემატებინა, მაგრამ ეს ძალიან შორს წაგუვანს ჩვენს, ესე იგი ჩემსა და შემკითხველს შორის მინდოდა რაღაცები კიდე მეთქვა. კარგით, ამაზე სხვა დროს მოგიყვებით. ესე იგი, მინდა ეხლა დაგემშვიდობოთ დროებით. გისურვებთ ორ მხრივ სიყვარულს, ერთგულებას თქვენს პარტნიორთან ერთად, ერთგულ ოჯახებს, გამრავლებას, მშვიდობიან ცხოვრებას, ბედნიერ დღეებს და ღვთისმფარველობას, რომელიც აუცილებელია. მინდა დაგემშვიდობოთ, მშვიდობიანი დღეები და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.